მოგესალმებით, გადაცემით ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად. Mă însurc că ce-mi mișnelovani, stumrebi targetgino, ce-mi megobrebi, da, auțile blat, i se tema ze unda visa ubrot, romanic, ăla zi actual, lui e prestrobit. Minda gagacno, ce-mi stumrebi, iago bitarișvili, iagos huino, zalian cnobili, romanic, zalian beurt, cnobili restoranși, edis tavis huinos, hoada sva, astumrebi și da, zalian. Daihmara, cartul ruinos, rodesat, mana, eseti, zagaukala, gansa kotrebit, cu euris ruinos, iago mogesalmebit. Georgi Samaneșvili, ruinis experti, romelic, schodasva ruinis compania, hemzvanelovda, celebit, gamalobaše, ruinis eronulsa agentos, zalemnișnelovanie, Georgi Sazarit, Chuentuis, Trevandel, Mocemulova, standard kaushirebit, Gia Piradasvili, compania Viniveria, Tanadam Funcinebeli, da, Chatomires, Sastumbros, Asevi. Tanam plobeli, da, colas masminzeli, a sept cuatra, are marto sa cartelul si are mat colas imstumbris, romelic se ciamdes, patom in ugzark sovreli, romelic are corporația, kinzmara unis, generalul directorii plobeli, da, talien didi madloba minda, am compania sutrak, idei ertelor, mat imediat să vină ugzark șegilia și emisorul, asociat asi, dolari, gadarițhe, susta da in period și rodisa taițhoi, sunt idei problemam soprios. Și ce partenerul este în Estat? Sunt aici cu ce în Ucraina în partenerul este în Estat, este la țară. Ce în companii sunt în Haiko, mă gram, partenerul este în Estat, o vila parache, am tema zis, pirul de și ve, nu ca să rau tot ce averte, o să dau și alba tara, uite, ar guița la magistru, izda arții, o izganț oba, da, factura, șoc și țuita, uite, intoro. Eu cred că o temisarul izahten, ara uite, ar Vegera, tu este tirame și ai levuda mohtarigo, da, eu cu Ozda Huci, sam trebuie să apuce să ai cei criba, românat, da, goala, este ma, Ozda Huci, ce nu cu partenerii, sunt ca și de bit, da, partenerii, de bit, da, de bit, ai am temaze, tu mi-ți ai dat că lui Zahie este, ce mi-i gocni eroi, ara periara, rima, stan, ce dar e bit, rastis, halhia, că te timp mi-i roba, stan, da, o să tanit arăt. Tu ce ești ragat să arăți să cubralot, este un ratfond de operul scolisa, mișnelovania ro, ic, este adamiene bisicot ca gadarce, se mi tom rom, halda zeg, mertla om ravi tanha gamoi cu paimi sa tusro Ucraina, pehze dat ges, ma gram, este adamiene bimici ki rupe bian, armod vinelia, ojahi tu si sedi dana clisia, is ima sara periaga reșele, ba tu ce ești nabiji, dani în cargia, in cu tritacor, ce tu se sara gandi disia ma peiro. Cu acne s-a zis, dar gistul s-a zis, ziro, ragața este navigiro, gada idga. Ce ni-a corobele, mi-a hotat ucot, ce era tema zeci sau vreo, te s-a risis problema, nu ucrainis tema, romenic, ăla s-a atuhep sa absoluturat, ce ni-a trebuit sa obreb, cirita da tu proa, i-am moțemul o baze, atkma unde erti ori situa, ui noze ca uțile bă, tu n-at cu atat, uite, nu ucrainis bazar zeci, nu toro. Amazie este gada tema, da, vicit rom, zalien, sakma uti dicili, ucrainis bazris, da, hlobite, ha. Rizcui rațuicit, orieta social și ati milioni, o hvinis, erti botlis gapidua, orieta social, erti cel, titkmis, samet milionam de, da, zusta, titkmis, igivia, tormeti milion na hevari, brandis, rațki de uprumeti celia, brandi, ucrainis, bazaris, om. Anu, tema ucrainari, anu, is problema, romelis, hoelas, pacu, heps. Dar acum unde ați mergut neobișnuit cu ochiul, ce ați dat, dar este arătis pe holul sau bari imazeu, ce este exporti an chemtii, dar tu gaiz de bătut o bari knebaz, o gădat, este arătis ce este mergut bari cu ochiul, dar ce este zâlia, nu știu nălovani partenerii, albătre că cu el să cargat mogeș să nebat, ce este arătis holul didi la unde nu bitoi nu găgoaș, exporte, arătis zâlia beuri. Masala și am avut unde ați ucrainii dani knebaz, nu vei nașe obișnuit cu masala, bine, nu vei neobișnuit tehnica. Ძალიან ბევრი ხალხი, თქვა, ქართველები მონაწილეობენ იქ ინვესტიციები იქნება ეს თუ უბრალოდ მეღვინეობა ჩასული არიან ქართველები ღვინოს აყენებენ უკრაინაში. უკრაინელები ძალიან ბევრი არის ჩამოსული საქართველოში დასახლდა ღვინის წარმოებაც დაიწყეს. ქართული ღვინის პრომოციაში ძალიან აქტიურები არიან, ახლა ყველა დამეთანხმებით. ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს მეღვინეობის დარგის დარგშიც საქართველოს და უკრაინას. Mai ceva de atât, de export, de ხშირად de ambot, მეორე ბაზარია ჩვენი საექსპორტო. Ხო, თუმცა მე მაინც ვიტყოდი, რომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზარია მაინც უკრაინა, პოლონეთთან და ბალტიის ქვეყნებთან ერთად, ანუ ქვეყნები, სადაც
Catulgunii s-au anunțat că argatitul nu a fost în uhvatna moi hmade, dar avem site-ul Hirebule, site-ul Mitgome, scausi istoria Goksta, am scăpat Zalien, Cargiu Tieto, Bada, Tiritadi Bazar, am zis că e baza titlului, că e sa exportul bazarat, e haistet, pălăm Cargiu Tieto, e ta sexul, s-o desat taiket, a rusetit bazarii. Embargo gamut schada, sosis politicuri, mizeze biscamo, mașini cu ziritari bazari, centuri smart, rusetii, 85% info, magram, amișem de, odiată stormi, citski, odiată skaihsna, catul companiei bistuis, este di bazari, huela, dargis motal, mașem, vicoditro, esari salian, nișto lovanis, s-a interesat di bazari, magram, es alunda i post. Pirueli de tâncoani bazari. Dacă mă cîde bolii am etpat să te adun dau. Odată mi-ți mai crește nașevari adun dau. Icos este filmul tău. Vizi asta am întâmplat. Ucraina, Polonia, Daniam, Baltic, Ucraina, Europol. Da, să le tis mi-am întâmplat. Vizi Zalian, nu știu la Ucraina, dar este chidiari care ucraicit. Ჩვენი მცირე მარნები, რომლებსაც ძალიან დიდი როლი აქვს ჩვენი განსაკუთრებით ქვევრის გუნის პოპულარიზაციაში, ქვეყნის გარეთ, რაღაცნაირად მიუხედავთ იმისა, რომ მათთვის რუსეთის ბაზარი არ იყო აქტუალური, ძირითადად თითქმის ძალიან ცოტა შეიძლება იყოს, ძალიან დიდი გულშემატკივრობა იგრძნობა ხოლმე თქვენი მხრიდან. Მე მგონიობასაც რომ თავი დავანებოთ, ეს ისეთი ტკივილია, ეს ტრაგედია, რომ ყოველფერის ნაბიჯზე იქცნობა, ხო, ან შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ სარგძინოს მათთან ერთად, ხელა განცდა და ეს ნორმალურია, იმიტომ რომ მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მეგობრული ქვეყანა იყო, ხო, და აი გიორგის ნათქვამს გავაგრძელებ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ღვინის გაყიდვები, რაც უკრაინაში ჰქონდა ქართულ ბაზას, ეს ძირითადად იმ ხალხის კეთილგანწყობის გამოხატულება იყო ამ საქართველოს მიმართ და ეს დიდ პოზიტიურ როლს თამაშობს ზოგადად გაყიდვებში, ჩვენ ხო ვიცით ხო ეს. ამიტომ არ შეიძლება სხვანაირად იყოს, არ შეიძლება როგორც ჩვენ ისე არ შეგვთკიოდეს და გარდა ამისა ძალიან კარგად ვითარდებოდა ეს მიმართულება, განსაკუთრებით ეს უნებრივი ნატურული მეღვინეობის მიმართულება. კიევი და უკრაინა ხდებოდა აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი ცენტრი. Imitau ro, ai magalita 24-ში omi da itzu 26-ში იყო ძალიან დიდი ფესტივალი და გეგმივი. Სადაც ვაპირებდით წასვლას, ამ ორი დღით ადრე მოხდა ეს ყველაფერი, სადაც უკვე მესამე ფესტივალი იყო ესეთი, სადაც ძალიან ბევრი ევროპული მეღვინე, ნატურალური ბუნებრივი მეღვინე ჩამოდიოდა უკვე და უკვე ეს კულტურა, რასაც ვეძახით, ევროპული ღვინის კულტურა, რომელიც არის დასავლეთ ევროპაში, შეიძლება ითქვას, რომ აღმოსავლეთ ევროპაში უკრაინა და კიევი ქმნიდა ამას და მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიქმნება. Ეს დიდი ტრაგედია, რომელიც არის ადამიანის უცხოებთან დაკავშირებული, რასაც ქვია ომი. Მე მეცვიტოებს, რომ გადაიტანს ეს მომსდა დარწმუნებული ვარ, რომ გამარტივებული გამოვა და ვიცით, რომ ნებისმიერი მძიმე ომის შემდეგ დგება დიდი მშვიდობა და ეს მშვიდობა იქნება იმის გარანტია, რომ უფრო მეტად განვითარდება და უფრო მეტი პოზიტივი იქნება იმ ქვეყანაში, როგორც ქართული ღვინისათვის, ისე პირველ რიგში უკრაინელი ხალხისათვის. ნამდვილად გია, ხშირად შენი, ასე ვთქვათ, გულის ტკივილი ჩანს ხოლმე, მით უმეტეს მასპინძელი ხარ მართლა, ყველა ჩამოსულის სტუმრის თითქმის ძალიან დიდი პროცენტის და ჩვენ კიდე სხვანაირად გვეხება ეს პრობლემა. იმედი გვაქვს, რომ უკრაინის გამარჯვებით დამთავრდება. მოგესალმებით ყველას, ჩვენ მეგობრებს, რა თქმა უნდა, თქვენ ტელემაყურებელს. მე არ მგონია, რომ კი არ მგონია, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი დასრულდება კეთილის გამარჯვებით. Იმიტომ რომ პრეცედენტი არ არსებობს, რომ ბოროტი იმარჯვებდეს, არც მითოლოგიაში და არც რეალურ ცხოვრებაში. Და რა ვიცი, ისეთი ქვეყანა, როგორც უკრაინა, ჩვენ მე 25 წელიწადია ამ სფეროში ვარ, ამ სფეროში მუშაობ. Მე ვერასოდეს ვერ დავივიწყებ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის არ იყო ძალიან დიდი ბაზარი, ჩვენ არ ვართ დიდი წარმოებელი, ჩვენ ვართ მაქსიმალურად ორიენტირებული, რომ დიფერენცირება მოვახდინოთ ჩვენი გასაღების ბაზარზე. ჩვენთვის უკრაინა არ იყო გასაღების ბაზარი, ჩვენთვის უკრაინა იყო მეგობარი, არის უბრალოდ მეგობარი, რომელიც ქართულ ღვინოს უწევს პოპულარიზაციას. არა მარტო თვითონ ღვინოს, არამედ იმ მასშტაბზე გაყავს, იმიტომ რომ ის ჩვენზე 15-ჯერ დიდი ქვეყანაა, შეიძლება 20-ჯერაც მოსახლეობის და ყველა უკრაინელი იყო პირობითად, ესე შეგვიძლია ვთქვა, ქართული ღვინის ელჩი დაანჩებს მსოფლიოში. ჩვენ კი გქონი ამას და გვაქვს ამას დიდი ბაზრების გქონდა უბრალოდ რუსეთი, მაგრამ რუსეთი არ იყო ისეთ იმ მოტივირების ბაზარი, რომელიც იყო უკრაინა. უკრაინა არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, იყო ჩვენი ერთი მტერი ყავს, ანუ ეს ბევრს ნიშნავს.
da, Irania, Tamarsteba, dar tu devorai amasi, Ucraina gahteba, da, așendeba, atașgerima za UKTSI, sau psuharut, cum se spune, si odslep se vrdeau în tore, așendeba, Ucraina așendeba, hoelaze, lamazi, da, hoelaze, tanamedrove, cu ana, dar tu devorai amasi, da, amasi, nevici, dar tu devorai amasi, iagot, luzarit, hoela ce de vegat, iagot, hoela ce de vegat, barab, deci am otma, hoela mi-e reps, m-a dat ilu. Ce am sau vrut, că e tot ahnist, e nicio megobare, colega, este o companie, sunt plobe, Bestul ce hrad zei caris, da, ăla este gusemat că e optmas, la niceți postie do sotahnist, da, n-am dulat, ce am telo basusul optmas, e macurabil să-ți mi dau utharo, ce mirgliv, radcma uda aris, arian companie, bida, romle, bici rusa, ce idee, ne s-ar ariga sa cu ries, ar business, e s-ar sakmi ani urti ortoba, moment sunt ai osmagram, ce n-am dulat, va kiskan slobaro, ce gusemat cu brut ucrainas, da, e s-ar ce întuzi anuși nelovani. Da, are avut și secanțobile birum, holod mizani, costru, aici un dav, argav, tan, argav, rusetis bazar, da, este o tragedie, aici un tuis. Ucraina are și ceolibri cu Iran, are ceolibri bazar, iar are și nahetrogura, are și rusetis. Ce n-ai sudi periodi, da, sa idenați modi, da, sa idenați drem de vera, da, ga musule, bi volum de, sau știi ca și gulismov. Ce n-ai titkos, ert gzaze modi, Erti bedis, ai hoila zi ahlo bedi tușei, leba romel mi-a cucanat scontes, mi-a cucanat timp, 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 mi Ce nu e cana? Să bolojam și să cartuelua, me eset armo mitgeniaru. Zustat igi ve să câte trăc ce întâng gâg eta. Dar asta tu gai marjub. Se zborot izala. Armgoniaru, șerțcuș mere ce întâng amis gămeul. Amitom ac sul scob ma rismem goni să cartuelosi. Armo mitgeniile mi scure baro. Samșo biaru săhle bii bombeba, paușe bii bombeba. Tolule bi derep nebi bombe bada, aruici, rogușele, rasele, mioțe, rota, camul dishalhi, amis mereda, ragața stilobene, an gamartele, suzebnia, akagara, risis, perta gama, ro, ai tuaro, ai ragața și șele, martalius. Akari și-au uitat tetrida, tu am azurhe, da, agresori, absolut, aradamiani, romeli, zustat ima zabralebs. Moțina au de gheohare, dar asta titona ghetips. Rače je pa meruine obasta, meruine, ratkma unda ukrainac, rusetic, belarusi, sada čujem koja salva, beuri me gobre bi kos, kargi halkija, magram politika ima ta caru orde, sam su hvalit. Hteba iset najratro, a i vigat sa izah iz rojci, čujem na gaverti, an det, isak nad, me sa erto, ratkma unda mom hrevar, koja la priz rasac, me vigat gada skoti libas, magram, me cota ptkilat, tvar, im toro, Isad ima da mi ne bi sad smesmis, uci se gasare bi zbazari, a deha čueni kompanije, uci se arari, zali am nišne lovani, ruset iz bazari, da me, a i su tavi spola čemi zile, otko aro hvali argavita. Im to, čuen portfel ši, sami procenti iko ruset iz bazari. Ta, magra, me ar vik ne bi martali, čem tav tanac, im to, iz sac armoje bi romilic, otkmu zdati da asi procenti tari, da kao šire buli am bazartan, i kad su nam nahotro, Isini țararian martu, ai ragața la paracoven, meguinebze, ragața es armuebulebi, es ragața titkos, ai saușta ca și roiuco, sacmus nebi, ragața eseti sahid ganihile pe școală, pe desararis marta limitoru, imhalhisu canaris, salian didises hebi, imhalhisu canaris, ateulobit, atasobit, dasakmebuli. Ai armuidgine, imhalhma ruganta, visplus, dasakmebulebi, ramhela socialului tema ikneba. Mi-am gândit că nu e așa, nu e așa, nu e așa. Democrația e așa, nu e așa. Nu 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 e așa, nu e așa. Ეს იყო წლების წინ რამდენჯერმე უბრალოდ
ჩვენი სურვილია ხოლმე რჩევარი თუ შესაძლებელია რა თქმა უნდა რომ მათი აი სუსტატის დიდი წილი რაზე ჩვენ საუბრობდი არ იყოს რუსულ ბაზარზე მიქცეულდა თუნდაც ის უამრავი ადამიანი რომელიც მათ დასაქმებული ყავს უფრო სტაბილურად იყვნენ და თავიანთი ბაზრის წილის ნაწილი იყოს გადანაწილებული რუსეთზე და მხოლოდ მინდობილები თავიდან ბოლომდე არ უნდა იყვნენ იმიტომ რომ ესეც გამოცდილების საკითხია და ამდენჯერ როდესაც ხდება ეს ერთი და იგივე მე მგონი ეს გარკვეულწილად უნდა იყოს რაღაცის ასე ვთქვათ, მანიშნებელი. ეხლა კი ჩვენ ჩაგვერთვება უკრაინიდან, კიევიდან ვოლოდიმირ კუჩარენკო, რომელიც არის უკრვინპრომის გენერალური დირექტორი და ასევე უკრაინის ღვინის ინსტიტუტის დირექტორი. მოგესალმებით, ვოლოდიმირ. Უღრმესი მადლობა, რომ შემოგვიერთით ასეთ რთულ დროს უკრაინისთვის. მოგესალმებით. Hello, my dear friends. გამარჯობა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ახლა მე ვარ კიევში, დამოუკიდებელ თავისუფალ უკრაინის გულში, რომლის განადგურებასაც რუსეთი ცდილობს. მსოფლიოში ყველაზე მშვიდობიანი ერის დაპყრობა სურს. ოკუპაცია უნდა ჩვენი ულამაზესი და დიდი ისტორიით სავსე ქვეყნის. გმირებს დიდება. ჩვენ ვისაუბრეთ აქ უპირველეს ყოვლისა გვინდა მშვიდობა გისურვოთ უკრაინის სახელმწიფოს ხალხს. Ჩვენ დარგს, ჩვენ კოლეგებს მშვიდობა იყოს უკრაინაში, რაც მთლიანად მთელ მსოფლიოზე აისახება და განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაზე საქართველოში. Მინდა ესე გითხრათ, რომ მიხრუზინი რუსინსკი ვინარობი და ვაშამუ ბოცი. Вболиваємо за перемогу України. Слава Україні! Героям слава! Діді мадлоба, чемо дзвірпасо мегобребо, ткені мхарда чарістуіс. Рамденіме твіст цін, чуен, чуенс колега картуелепнан ертат хелі мовац адет танам шомлобіс меморандумс, мевена хеоба мегуінеобіс мимартулебіт. Маграм чуен агмочдіт омші, ромеліц русет мадаїцко. Ისინი ანხორციელებენ ტერორს, ჩვენ უკვე ამის ყველა მტკიცებულება გვაქვს. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ საქმეს და ვფიქრობთ, რომ როგორც თქვენ, ქართველები, ჩვენი ნამდვილი მეგობრები, ზოგიერთ შემთხვევაში ღვინო უფრო მეც წვეთს, ვიდრე იარაღი. მინდა ვთხოვოთ თქვენს ქვეყანას, ჩვენს კოლეგებს, რომ ჩვენი მხარდაჭერის წერილით მიმართოს ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციას. ჩვენ უკვე მივმართეთ იოვეს წევრ ქვეყნებს, რომ რუსეთი არ უნდა იყოს ამ ორგანიზაციის წევრი ქვეყანა. იმ ხალხისთვის, ვინც არ იცის მშვიდობის ფასი და 21 საუკუნეში კლავს სხვა ქვეყნის მშვიდობიან მოსახლეობას, რომელთაც არ სურთ ომი, ეს ტერორიზმი და წარმოუდგენელი ქმედებაა. უღრმესი მადლობა ვოლოდიმირ ჩართვისთვის, რომ აი ამ რთულ დროს იპოვე შენ ის შესაძლებლობა, რომ ჩვენთან ჩაერთე. ჩვენ გვინდა უსურვოთ გამარჯობა უკრაინას და მშვიდობა, რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა, რომ დღეს გვესტუმრეთ გადაცემაში.